მოგესალმები ძვირფასო რადიო მსმენელებო. ეთერში გადაცემა ჩვენი საქართველო და მისი წამყვანები. მე გიორგი უშვილი და ბატონი კომბაჩოფლიანი. მოგესალმებით ბატონო რადიო მსმენელებო. დღევანდელ გადაცემაში ჩვენ ვისაუბრებთ საქართველოს რელიგიური და ეთნიკური უმცირესობებისა და ჯგუფების კულტურული მემკვიდრეობის დაცვის თვალსაზრისით არსებული მდგომარეობის შესახებ. როგორც ვიცით, ყველა საქართველოში მრავალი კულტურული მემკვიდრეობის ძეგლია, რომელიც თავისი წარმოშობით, თავისი დანიშნულებით არის რელიგიური, საკულტო და ეთნიკური კუთვნილება მისი არის ეთნიკურ და რელიგიურ უმცირესობებთან დაკავშირებული, იგივე ჩვენი საამაყო დედაქალაქის ასე ვთქვათ ცენტრი ამ ხრივ გამორჩეული არის, ასევე არის საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში აძრები, სხვადასხვა სალოცავები, რომელიც ეკუთვნის საქართველოს ებრაულ თემს, სომხური სამოციქულო ეკლესიის, მუსლიმური თემის, კათოლიკური თემის წარმომადგენლებს, დუხობორების ტაძარი და საკმაოდ საინტერესო, რომელიც ნოწმინდაში მდებარეობს, ასევე ზოროასტრული ტაძარი ათეშგა, რომელიც დედაქალაქში და სხვა მრავალი ტაძრები, რომელიც დაკავშირებული არის ჩვენი ქვეყნის, ჩვენს თანამოქალაქე ეთნიკურ და რელიგიურ უმცირესობების წარმომადგენლებთან. მათი დაცვა, მოვლა, პატრონობა არის და ეს კულტურული მემკვიდრეობის ძეგლები ჩვენი მთლიანად ქართული კულტურული მემკვიდრეობის ძეგლები არის, ბუნებრივია და მათი დაცვა, მოვლა, პატრონობა არის მთლიანად ჩვენი საზოგადოების, რა თქმა უნდა, შესაბამის თემების წარმომადგენლების, თუმცა ასევე სახელმწიფოსა და ჩვენი საზოგადოების ერთ-ერთი მოვალეობა, თუ შეიძლება ასე ითქვას. და ამ ხრივ არსებული მდგომარეობა, თუმცა ამ საკითხთან დაკავშირებით გარკვეული ტაძრების კუთვნილებასთან დაკავშირებით გარკვეული დავას არსებობს და ასთან სხვადასხვა საკითხთან დაკავშირებით თემა საკმაოდ რთულია, მაგრამ ყველა შემთხვევაში ეს არის ერთიანი ქართული სახელმწიფოსა და საზოგადოების კულტურული მემკვიდრეობის ნაწილი, რომელსაც შესაბამისი მოვლა პატრონობა სჭირდება. ეს საკითხები წლების განმავლობაში აქტუალური იყო სხვადასხვა ორგანიზაციები, როგორც სახელმწიფო ორგანიზაციები, ასევე არასამთავრობო ორგანიზაციების, სამოქალაქო საზოგადოების, ბრიობის წარმომადგენლები, რელიგიური გაერთიანებები, ეთნიკური ჯგუფების წარმომადგენლები, სხვადასხვა აქტივობებს ახორციელებდნენ ამ კულტურული მემკვიდრეობის დაცვის, მოვლა პატრონობისთვის და ჩატარდა რამოდენიმე კვლევაც, რომელთაგან ერთ-ერთი საკმაოდ საინტერესო არის, იგი პრაქტიკულად ძალიან მრავლისმომცველი არის, კერძოდ ადამიანის უფლებათა ცენტრის მიერ ჩატარებული კვლევა საქართველოს რელიგიური უმცირესობების კულტურული მემკვიდრეობის შესახებ და ჩვენი გადაცემა ამის დღევანდელი და ჩვენ სწორედ ამ საკითხთან დაკავშირებით ვისაუბრებთ, ამ კულტურის შესახებ და ამ მდგომარეობის შესახებ, თუ რაც არის საქართველოს ეთნიკური და რელიგიური უმცირესობების კულტურული მემკვიდრეობასთან დაკავშირებით საქართველოში. რა თქმა უნდა, უნიშნებოვანესი თემა არის ჩვენი საზოგადოებისთვის, ჩვენი ქვეყნისთვის. რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია, როცა ქვეყანა ესეთი უამრავ ფასეულობას, კულტურულ ფასეულობას ფლობს და რომელიც სხვადასხვა თემს ეკუთვნის ქვეყანაში მცხოვრებს, სხვადასხვა თემს, როგორც რელიგიურად, ისევე ეთნიკური თვალსაზრისით, ეს რა თქმა უნდა ჩვენი სიამაყის საგანია უპირველეს ყოვლისა და გაფრთხილება თითოეული ძეგლის არის მნიშვნელოვანი. რა თქმა უნდა, ჩვენ ვილაპარაკებთ ძირითადად იმ ძეგლებზე, რომლებიც მინიმუმ 100 წლის არის და აქვთ უფლება მიიღონ სტატუსი კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი მიიღონ. რა თქმა უნდა, სხვა თემებსაც შევეხედით, გარკულ ჭმილში წავიყვანთ ჩვენ საუბარს, რათა მოხდეს მაქსიმალურად ამ კვლევის თაობაზე ვისაუბრებთ და თუ ამას რეზონანსი ექნება, მით უკეთესი. ამისთვის მოვიწვით ჩვენ გადაცემაში სტუმარი, რომელიც უშუალოდ არის ავტორი და მონაწილე ამ კვლევის. დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლავთ ბატონი ალიკოცკიტიშვილი, ადამიანის უფლებების დაცვის ცენტრის ხელმძღვანელი. ასევე ჩვენ გვექნება სატელეფონო ჩართვა ბატონ დავით ლომიტაშვილთან, საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს გენერალური დირექტორის მოადგილესთან. მოგესალმებით. მოგესალმებით, დიდი გამარჯობათ მოწვევისთვის. საინტერესო არის უპირველეს ყოვლისა, რა თქმა უნდა, გარკვეული მოტივაცია იყო,
რადგან დაიწყო ეს კვლევა და რადგან ჩაიფიქრეთ რომ ეს კვლევა განხორციელებულიყო და რა იყო ეს საფუძველი ამის საჭიროება თუ შეიძლება ასე თქვა როგორც იყვიან ხოლმე ხო კი ბატონო мотиваციით დაიწყოთ ჩვენს ეს კვლევა განხორციელდა მცირე გრანტის ფარგლებში სულ რაღაც 4 თვიანი პერიოდი დაგჭირდა იმისთვის რომ კვლევა ჩაგვეტარებინა ამიტომ წინასწარ განსაზღვრეთ რომ მასშტაბური ვერ იქნებოდა დიდი არეალ დიდარეალს და ვერ მოიცავდა და ყველა რელიგიური უმცირესობის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების მდგომარეობა შეიძლება ვერ შეგვესწავლა მე თვითონ ეს ამ რაოდენობრივადაც საკმაოდ რთული იქნებოდა ამიტომ ჩვენ დავგეგმეთ რომ ისეთნაირად ჩაგვეტარებინა კვლევა რომ განზოგადების საშუალება ყოფილიყო სამომავლოდ და ფაქტობრივად რაც ჩვენს ანგარიშში არის მოცემული ეს პრობლემები შეიძლება ჩავთვალოთ და რომ შესაძლებელი ამ პრობლემების განზოგადება სხვა რელიგიურ უმცირესობებზე რომლებზეც სხვა რელიგიურ უმცირესობების კულტურულ მემკვიდრეობის ძეგლებზე რომლებზეც ამ ანგარიშში არ არის საუბარი ეს мотиваციას რაც შეეხება ჩვენ მანამდე გქონდა სხვა პროექტი რელიგიური უმცირესობათა თავისუფლების მდგომარეობას ვიკვლევდით რეგიონებში მათ შორის სამცხე-ჯავახეთის რეგიონში სადაც ჩვენ სხვადასხვა უფლებებთან დაკავშირებულ პრობლემატიკაზე მუშაობისას აღმოვაჩინეთ რომ საკმაოდ ძიმე მდგომარეობაში არის მუსლიმი თემის მეჩეთები, სასულიერო საკულტო ნაგებობები, მათ უმრავლესობას არ აქვს ძეგლის სტატუსიც კი და ამიტომ სწორედ ეს რომელ რეგიონზე არის საუბარი? სამცხე-ჯავახეთის რეგიონში დაიბადა ამ პროექტის განხორციელების იდეა, მას ვიხსენებ რომ სხვადასხვა როდესაც ვახორციელებთ მათი უფლებების დაცვას, გამოიკვეთა სწორედ ეს საკითხი რომ ერთი მხრივ ისინი მუსლიმი თემი მოითხოვს რომ დაუბრუნდეთ მათ ის მეჩეთები, ისტორიული მეჩეთები, რომლებიც საბჭოთა რეჟიმის პერიოდში ჩამოერთვა მუსლიმებს და მეორე მხრივ მოხდეს ამ ნაგებობების გადარჩენა. ხშირ შემთხვევაში, იმიტომ რომ ბევრი მათგანი დაზიანებულია და ამიტომ გადავწყვიტეთ რომ ჩვენ ცალკე პროექტი მოგვემზადებინა უკვე იმ მიმართულებით რომ მიზანმიმართულად მხოლოდ კულტურული მემკვიდრეობის ობიექტებზე გვემუშავა. უნდა აღვნიშნოთ რომ ჩვენი კვლევა ეხება მხოლოდ საკულტო ნაგებობებს რელიგიური უმცირესობის საკულტო ნაგებობებს და ცალკე საინტერესო თემა არის საერო ნაგებობებიც რომელზეც კიდე სხვა სამუშაოა ჩასატარებელი გულისხმობს სახელმწიფოს მხრიდან არის არანაკლებ საერო რა ხასიათისაა ეს საერო მაგალითად შეგვიძლია კარგი მაგალითი დავასახელო ამ მხრივ ეს არის გერმანელი კოლონისტების მიერ დატოვებული მემკვიდრეობა მარანზე საუბარი? არა მხოლოდ მარანზე, აქ გადარჩენილი არის მთელი ნაგებობები, ანუ ჩვენ ვიცით სახეზე გვაქვს მათი ყოფა. მე შესწავლილი მაქვს ეს თემა, მეტყვი ფილმი მაქვს გაკეთებული ამ თემაზე. მარანი, რა თქმა უნდა, მარანი. ის ცნობილი ღვინის მარანი. არა მხოლოდ ერთი, არამედ რამდენიმე. ქარხანაზე ვიძახე. ის ყველა სახში იყო ღვინის ჩვენ მენელი გვყავს ერთი ანუ საერო ნაგებობის თემა კიდე ცალკე არის. ეხლა ამაზე დღეს ალბათ ვერ მოასწრებ საუბარს და სხვა დროს. ნელი ყავს გისმენთ? მოგესალმებით, შეშქვა. დიახ, გისმენთ, გისმენთ. ბატონებო, ძალიან გთხოვთ გამაკვირთ რა. პირველად გავიგე 4 წელიში ყოფილა ზოას ესმის თაღალიდან. სადაა ხომერმა წვეწოვიჩოზე? ეს ზუსტი მისამართ შეიძლება ვერ გითხოთ, მაგრამ აბანოკუბანის ან ძველი თბილისის ტერიტორიაზე არის. აზარი არის ზოას ესმის? დიახ, ესეა ცნობილი. ეს არის ათეშკა. დიახ, ათეშკა. ცნობილი ტაძარია. მადლობა. ახლა ახლა ამჟამად არ მიმდინარეობს, როგორც მე ვიცი, იქ შესაბამის რიტუალების შესრულება, თუმცა ხა ის ისტორიული მემკვიდრეობის კულტურული მემკვიდრეობის ნაწილია. გავაგრძელოთ თემას. დიახ, ანუ ეს თემა რომ იგივე ბოლნისში, ასურეთში, მუხრანში გვაქვს ჩვენ ესე კომპაქტურად არის შემორჩენილი ეს ნაგებობა და თუ მათ იერსახეს დაუბრუნებს ხო მაგრამ ძალიან ბევრი ნაგებობა გაყიდული არის და კერძო ხელშია თუმცა ეს არ ეგივე საფლავებიც არის რომელიც ასევე
ეს საკმაოდ პირიქით კერძო მესაკუთრე უფრო დაცვის გარანტია ვიდრე ისე რომ უპატრონო რა თქმა უნდა და ბატონო ალიკო ძირთად რა პრობლემები გამოიკვეთა ანუ ჩვენ რომ დაუბრუნდეთ საკულტო ნაგებობებს ამ მხრივ ჩვენ შევისწავლეთ პირველ რიგში რა თქმა უნდა სამცხე-ჯავახეთის რეგიონის თემატიკა ამ პროექტმა მოიცვა თუმცა დავამატეთ ჩვენ წინასწარ მოვიძიეთ ინფორმაცია ეს ყველაზე მტკივნეული და ყველაზე აქტუალური თემები, რომელიც რელიგიურ უმცირესობებს უკავშირდებოდა და დავამატეთ სომეხთა წმინდა სამოციქულო ეკლესიის საქართველოს ეპარქიის სარგებლობაში არსებული კულტურული მემკვიდრეობის ძეგლები და ასევე ის ძეგლები, რომლებზეც არის დავა სომეხთა სამოციქულო ეკლესიასა და საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიას შორის, სამწუხაროდ ეს დავაც ჭიანურდება და ხშირად ამ ძეგლების მდგომარეობასაც ეხება სამწუხაროდ, იმიტომ რომ ზოგჯერ ხდება დაზიანებაც მიზანმიმართულად, მაგალითად იყო შემთხვევები, როდესაც ეკლესიის ეზოდან საფლავის ები გადაადგილეს და ესეთი სამცხოვრო ფაქტებიც ხდება. ასევე ჩვენ ჩავხდეთ ამ პროექტში ებრაულ თემის სინაგოგების კულტურული მემკვიდრეობის მდგომარეობის თემა, იმიტომ რომ ამ მიმართულებით წინასწარი მოძიებული ინფორმაციის თანახმად შედარებით წინ სვლა ჰქონდა სახელმწიფოს იმ გაგებით, რომ ჩატარებული იყო რამდენიმე სინაგოგის არეაბილიტაციო სამუშაოების, დიახონის სინაგოგის კონკრეტულად და ასევე ახალციხის და გვაინტერესებდა ეს დადებითი გამოცდილებაც, ანუ როგორ ანაბჯები გადაიდგა სახელმწიფოს მხრიდან ამ რესტავრაციაში რეაბილიტაციის მიმართულებით. ასევე კათოლიკური ეკლესიების შესწავლაც გადავწყვიტეთ ისტორიულად კათოლიკური ეკლესიები, სადაც ასევე სადავო პრობლემები აქაც არის და საბოლოო ჯამში საკმაოდ საინტერესო კვლევა გამოგვივიდა. საინტერესოა, ძალიან მაინტერესებს რამდენად კონტროლდება, ანუ მონიტორინგის საშუალება თუ აქვს სახელმწიფოს იმის შემდგომ, რაც თქვათ, ნუ რაღაც რაოდენობა ძეგლებს ხო არის სათემო ორგანიზაციებისა და რელიგიური კონფესიების ხელში. რამდენად ხდება მონიტორინგი, რამდენად არის დაცული ამ ძეგლების ისტორიულობა თუ შეიძლება ასე იყოს და ჩარევა რამდენად კანონიერია? რამდენად ხდება ჩარევა? აი ამის ძირითადად ამ კონკრეტულად ამ შეკითხვას რო უპასუხოთ, მონიტორინგის მდგომარეობა ამ მიმართულებით ისეთივია, როგორც მართლმადებულ ეკლესიებზე, რომლებსაც ასევე აქვთ პრობლემები და ასევე ძეგლის სტატუსი აქვს, მაგრამ ეს ძეგლის სტატუსი სამწუხაროდ ბოლომდე ვერ იცავს მათ, მიუხედავად იმისა, რომ კანონი თვალისწინებს კანონდარღვევის შემთხვევაში გარკვეულ სანქციებს და მათ შორის სისხლის სამართლის წესითაც, როდესაც კულტურ მემკვიდრეობის ეკლის მიზანმიმართული დაზიანება ხდება, სახელმწიფო ვერ ახერხებს ბოლომდე გააკონტროლოს ეს პროცესი, როგორც ანუ პრინციპული პოზიციას ვერ იჭერს ამ შემთხვევაში. აქ მცირესობები, ასე რომ ვთქვათ, რაღაც განსხვავებულ მდგომარეობაში არ არის. იგივე პრობლემებია იქაც. თუმცა მცირესობების კულტურული მემკვიდრეობის ძეგლები უფრო მოწყვლადია ამ შემთხვევაში, ჩვენი კვლევის შედეგად, რაც გამოიკვეთა იმ გაგებით, რომ ერთი მხრივ ეს პრობლემაც არსებობს, ანუ სახელმწიფოს მონიტორინგის პრობლემა, მეორე მხრივ ამ ძეგლების მესაკუთრეც არ არის გარკვეული, ანუ
მუსლიმებმა და საზოგადოებამ იცის, რომ ეს მეჩეთია, მაგრამ ოფიციალურად ეს მუსლიმი თემისთვის არ არის საკუთრებაში ან სარგებლობაში გადაცემული. თუმცა ამ შემთხვევაში დაზუსტებისთვის ალბათ საჭიროა სამეცნიერო წრეების დასკვნა, რომ ამ შემთხვევაში ხო, უბრალოდ აქაც არის გაჭიანურებული პროცესები, იმიტომ რომ ხშირი შემთხვევები, როდესაც მართლმადებელი ეკლესიის წარმომადგენლები იგივე ამ რეგიონებში, ან ზოგჯერ თვითონ საპატრიარქოს პოზიციაც, საქართველოს საპატრიარქოს პოზიციაც გაცხადებულია, რომ ფაქტობრივად დავა მოდავე მხარედ იკვეთება საპატრიარქო, როდესაც მაგალითად იგივე მოხეს მეჩეთთან დაკავშირებით, რომ მიაჩნიათ, რომ ადრე ეკლესია იყო, არის მეორე ვერსია, რომ ეკლესიის ეს საკმაოდ რთული თემა, რომ ახლა რამდენად დაფერხებს ამ ძეგლების დაცვის საკითხს. იდენტიფიცირება ჯერჯერობით სახელმწიფოს მხრიდან ხარობს. ეს მოხეს ისტორია, რაც ყველაზე გახმაურებულია. ბევრი ასეთი ისტორია სამწუხაროდ, რაც არ არის გახმაურებული. იგივე ჩვენ ამ ანგარიშში სხვაგ შეტანილი, ეს არის ფლატეს მეჩეთის თემა, სოფელი ფლატე არის მოხესთან ახლოს მდებარე სოფელი, სადაც ანალოგიური პრობლემა არის. იქაც არის უბრალოდ ცოტაშორის არქიტექტურულად იგივენაირი მეჩეთი, ოღონდ მეორე სართული აქვს, ანუ უფრო მაღალი არის ეს შენობა. ისტორიულად ეს არის მეჩეთი, ამას წყალი არ გაუვა, ეთყობა ვიზუალურადაც და ფუნქციურადაც ის არის მეჩეთი, თუმცა ამ შემთხვევაში მიდის სხვა ვერსია, თუმცა მოხეშიც შეხერს ეს ვერსია, რომ ეს ეკლესიის დანგრეული ეკლესიის ქვებით არის აშენებული და ამიტომ მეჩეთი აღარ უნდა მეჩეთად აღარ უნდა აღდგეს. და უფრო მეტიც, ზარზმის მონასტრის წინამძღვარმა ნიკოლოს გეწაძემ ორგანიზება გაუკეთა ჩვენი ინფორმაციით ამ მეჩეთის დაზიანებას და ქვების გადატანას ზარზმის მონასტრის ტერიტორიაზე, სადაც მოხდა ამით დამხმარე ნაგებობების აშენება. ამაზე სახალხო დამცველის ანგარიშშიც არის საუბარი. ადამიანის უფლებათა ცენტრმა მიმართა პროკურატურას და მოითხოვა სისხლისსამართლის საქმის გამოძიება და დადგენა, თუ როგორ მოხდა ამ ფლატეს მეჩეთის დაზიანება, მაგრამ სამწუხაროდ ამ შემთხვევაში სახელმწიფო სტრუქტურები უარს აცხადებენ, რომ მსგავსი ფაქტები გამოიწვიონ. ანუ ეს მოწყვლადობა ამ კულტურულ მემკვიდრეობის ძეგლების უფრო მაღალი ხარისხით არის ამ შემთხვევაში. ბევრი ფაქტორი, ანუ მიზანმიმართული დაზიანების შემთხვევებიც გვაქვს ამ შემთხვევაში, მხოლოდ იმ მიზნით, რომ ეს სხვა კონფესიის ნაგებობაა და წაიშალოს მაგის გამო, წაიშალოს ეს ფაქტებიც არის. აი, სოფელ ადიგენში ჰქონდა ასეთ შემთხვევა, როდესაც ამავე ვერსიით, რომ ეს ეკლესიის ქვებით არის აშენებული და ამიტომ მოდია ეს შენობა გადავაკეთოთ ეკლესიად. ანუ დანგრევაზე კი არ არის საუბარი, ამეთ თვითონ ეს შენობა გადაკეთდეს ეკლესიის მეჩეთს, რომელსაც არ ჰქონდა კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი. ამ პროექტის ფარგლებში ჩვენ მითუმეტეს ჰქონდა ესეთ მიზანმიმართულ დაზიანების შემთხვევები, გადავწყვიტეთ, დავგეგმეთ და განვახორციელეთ კიდეც, რომ ფლატის მეჩეთს და ადიგენის მეჩეთებს კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი მიანიჭა სახელმწიფო ძეგლთაცვის სახელმწიფო სააგენტომ და ეს მართლაც კარგი თანამშრომელია. ჩვენ ხაზზე ყავს ბატონი დავით ხლომიტაშვილი, საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს გენერალური დირექტორის მოადგილე. გამარჯობათ ბატონო დავით. მოგესალმებით. ბატონო დავით, საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტო რა საქმიანობას ახორციელებს საქართველოს ეთნიკური და რელიგიური უმცირესობების და მათთან დაკავშირებული კულტურული მემკვიდრეობის დაცვისა და მოვლა-პატრონობის თვალსაზრისით? შეიძლება რომ მოუთხოთ ჩვენს მენელს. მადლობთ, კარგი კითხვა. მინდა გითხრათ, რომ საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტო სააგენტოს უწევს მოღვაწეობა ისეთ ქვეყანაში, რომელიც ძალიან მდიდარია ეთნოსების თვალსაზრისით. შესაბამისად, მდიდარი გვაქვს ეთნოკულტურები. ეთნოკულტურაში კი, როგორც მატერიალური, ასევე არამატერიალური კულტურული სივრცეები, სწორედ კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტო ახორციელებს ყოველდღიურ მონიტორინგს. როგორ მოიწევს რეაბილიტაციები? ეს ეხება როგორც არამატერიალურ, ისევე მატერიალურ კულტურას და მატერიალურში უძრავებსაც და მოძრავებსაც. შესაბამისად, შემიძლია კონკრეტული მაგალითები, რა ვიცი. დიახ, ძალიან საინტერესო იქნება, შეიძლება. ამასთან დაკავშირებით. მაგალითად, 2-3 წლის უკან ზუსტად
მემკვიდრეობის ეროვნულ სააგენტო ქართულ შვილობილ კომპანია კულტურის ძეგლთა დაცვისა და გადარჩენის ფონდთან ერთად მაგალითად აიღო და პრაქტიკულად მთლიანად ქვეყანაში რაც კი სინაგოგები არსებობდა ყველას რეაბილიტაცია მოახდინა. პროექტები ჩვენთან თანხდებოდა მონიტორინგ ჩვენ ვაწარმოებდით დაფინანსება შესაბამისად ძეგლთა დაცვისა და გადარჩენის ფონდსა გაყოდათ. Да, ჩვენ მათ დაახლოებით 50-150 წლით გაუხანგრძლივეთ სიცოცხლე. იგივე ეხება რა თქმა უნდა მატერიალურ-კულტურულ მემკვიდრეობის ორივე სეგმენტს, როგორც მოძრავს, ისევე უძრავს. ეხლა რაც შეეხება გარდა ებრაული და უშათ კულტურული მემკვიდრეობისა, იგივე სომხური კულტურული მემკვიდრეობის ძეგლები მარტო თბილისში 5-6 ძეგლზე ფართომასშტაბიანი არა მხოლოდ პროექტირება განხორციელდა სააგენტოს მხრიდან, ფიზიკური სამუშაოებში უშუალო ჩართულობა, შემდეგ უკვე რა თქმა უნდა მონიტორინგი როგორ მიმდინარეობს პროექტის ასე თქვა იმპლემენტაცია. ანალოგიური მუსლიმურ ძეგლებზე, აზერბაიჯანელ ძეგლებზე პერმანენტულია და ყოველდღიურ რეჟიმში მიმდინარეობს ინვენტარიზაცია ამ ძეგლებისა, იმისათვის რომ ზუსტად ვიცოდეთ რომელზეც რაჭის, სადაც არის სასრაფოდ ჩარევა საჭირო და სხვა. იმ მოგზალებული საშტატო ერთეულით, რომელიც დღეს კულტურულ მემკვიდრეობის ეროვნულ სააგენტოს გააჩნია, ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ კონტროლიდან არ გავიდეს სიტუაცია. აი დღესაც სწორედ ინსპექტირების ჯგუფი წასულია ქედაში მიუხედავად ასეთი კლიმატური პირობებისა, იმისთვის, რომ იქ რაღაცა უკანონო მშენებლობები ერთ-ერთ ჯამეზე იქნას აღკვეთილი. შესწავლილი ჯერ პროცესი და შესაბამისად თუ რა თქმა უნდა დარღვევებით განვითარდა აღკვეთილი. მოკლედ მინდა გითხრათ, რომ ეს ყოველდღიური პროცესია ჩვენი, რითიც ვფიქრობთ, რომ კარგ საქმეს უკეთებთ ზოგადად ქართულ კულტურულ მემკვიდრეობას, საქართველოს კულტურულ მემკვიდრეობას და მათ შორის ეროვნულ უმცირესობათა კულტურასაც. ბატონო დავით, აი თქვენ ბრძანეთ ჯამესთან დაკავშირებით, რომელსაც რაღაც უკანონო მინაშენი აღმოაჩნდა და ასეთი შემთხვევები არის სხვა ტაძრებთან დაკავშირებითაც, როგორც უმცირესობებს, ასევე უმრავლესობის წარმომადგენლების ტაძრებთან დაკავშირებით. აი რა ნაბიჯებს გამს თქვენი სააგენტო ამ ხრივ და თვითონ მოტივაციაც საინტერესოა, რატო ხდება ეს? იგივე თქვათ, სასულიერო პირები არიან, საერო პირები, თუ ეს ჩარევები ესეთი საკუთარი ინიციატივით და შეუთანხმებელი კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნულ სააგენტოსთან და სახელმწიფოსთან რამდენად ზოგ შემთხვევაში შეიძლება ასეთი აბსოლუტურად და ფაქტი აბსოლუტურად შეესაბამება რეალობას. ზოგ შემთხვევაში ეს არის უცოდინარობის ბრალი, მან არ იცის როგორ უნდა განახორციელოს. მას თქონია რომ იშოვა დაფინანსება და რასაც უნდა იმას გააკეთებს და ესაცია არ გახლავს, იმიტომ რომ ეს კანონმდებარე ასე თქვა ქმედება უნდა იყოს და შესაბამისად ჩვენი დარგობრივი საბჭოები მზადარი 24 საათია რეჟიმში რომ განიხილონ ეს პროექტები, შეიტანონ შესწორებები მასში და შესაბამისად რა თქმა უნდა ის მითითებები მიცენ, რომელი მითითებებითაც იგივე საკულტო ნაგებობას მაგალითად არ დაეკარგოს თავისი ავთენტური სახე და გამოყენებული იქნას იმ დანიშნულებით, რომელი დანიშნულებითაც ის სიტყვაზე ამბობ ჭირდება. ზოგ შემთხვევაში მართალი კითხრას ხშირია შემთხვევები, როცა თავნებობით არის ეს ყველაფერი გამოწვეული. აი ანუ იცის როგორ უნდა გააკეთოს, მაგრამ კანონის ცდილობს რომ კანონის გვერდის ამ შემთხვევაში თქვენ რა ბერკეტი გაქვთ რომ აღკვეთოთ ეს ყველაფერი? ბერკეტი არის მისთვის ან გაფრთხილება, შემდეგ რა თქმა უნდა გამოცხადება უკვე გაფრთხილებისა წერილობითი ფორმით და შემდეგ რა თქმა უნდა დაჯარიმება და გადაცემა უკვე პროკურატურაზე. იმიტომ რომ ჩვენ ერთი კითხვა მაქვს, თუ შეიძლება ბატონო დავით, თუ შეიძლება ერთი კითხვა მაქვს, აი რაც შეეხება მართლმადებლურ ტაძრებს, უბრალოდ აი როგორც რიგითი მოქალაქე და რიგითი მორწმუნე, სვეტიცხოვილში ვახტანგ გორგაცლის ახალი საფლავი, აი ეს თეთრი მარმარილოს კუბო რო არის, რამდენად არღვევს ავთენტურობას სვეტიცხოვილს? იცით რა არის, მას შემდეგ რაც სახელმწიფომ და ეკლესიამ ერთმანეთთან ურთიერთთანამშრომლობის ხელშეკრულება გააფორმეს, ამ თვალსაზრისით ეს კუთვნილების თვალსაზრისით ეკლესიები გადავიდა მთლიანად 60 კულო ეკლესიის ასე ვთქვათ. ხო, მაგრამ ჩვენ ხო, მაგრამ ნუ სასურველი იყო ეს არ მომხდარიყო, მე გეთანხმებით აბსოლუტურად, იმიტომ რომ ეს საუკუნეებია, ეს ჩვენი ისტორია, შესაბამისად ამით ჩვენ უგულებელყოფთ რაღაცა მომენტს თუნდაც პატარას, მაგრამ მაინც ჩვენი ისტორიისას და
ჩემთვის როგორც თქვენ ბრძანეთ ერთი მოქალაქისთვის, რა თქმა უნდა, ესეთი მაგალითი სხვაგანაც ვიცი მე, რომ რა თქმა უნდა მაგალითი ბევრი დასვენებული იყო რომელიღაცა დიდი, ყოველ შემთხვევაში ღვაწმოცილი ადამიანის ნეშტი და ზედ გადააგეს ის, რა ქვია, ფილა და ნუ აი ერთმა თაობამ დაუშვა დაიმახსოვ რა მისი იყოფნის ისტორია, მაგრამ სხვა შემთხვევაში მე უკვე ხვდებით იმას, რომ მეორე და მესამე თაობაში ეს ძალიანად გაქრა. ბატონო დავით, არსებული კანონმდებლობა და ის სამართლებრივი ბერკეტები, რაც თქვენს სააგენტოს აქვს, ზოგადად სახელმწიფოს კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების დაცვის კუთხით, რამდენად არის სრულყოფილი და რამდენად საჭიროებს იგი დამატებას, უფრო დეტალიზებას, რათა დაცული იყოს კულტურული მემკვიდრეობა მსგავსი ჩარევებისგან? რაღაცა დოზით შეიძლება ითქვას, რომ მეტნაკლებად არაუშავს, მაგრამ იმისათვის, რომ ეს მეტნაკლებად გამოვრიცხოთ, ამიტომ ძალიან ინტენსიურად მიდის მუშაობა კულტურული მემკვიდრეობის კოდექსზე, რომელიც ძალიან მალე უკვე განსახილველად პარლამენტს გადაეცემა და ვფიქრობ, ეს კოდექსი კიდევ უფრო დახვეწავს ამ კანონმდებლობას, რათა ესეთი რბილად, რო თქვა, უხეში ჩარევები თავიდან იქნას აცილებული. ბატონო დავით, თქვენ ბრძანეთ არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების შესახებ, ეთნიკური და რელიგიური უმცირესობებისა და ამ თვალსაზრისით არსებულ მდგომარეობაზე რისი თქმა შეიძლება? აი მაგალითად ამაცინაც ჩვენ ქონდა საუბარი იმასთან დაკავშირებით, რომ აფხაზური აჯიკა მაგალითად გავაცეკლოთ დამზადების ტექნოლოგია, რატომაც არა, გავუსვათ კერი, ნახოთ როგორ მიიღებს ამას, პოლიტიკური დატვირთვაც ექნება, ეთნოლოგიის მიმართულებასაც საკმაოდ გვარიანად დააკმაყოფილებს და შევინარჩუნებთ ამ მართლაც უნიკალურ პროდუქტს. ორმესი მადლობა ჩართვისთვის, საინტერესო ისტორიისთვის. დიდი მადლობა ბატონო დავით. ამ საკითხებზე ჩვენ სმენელი გყავს ერთი წუთით და დიდხანს გველოდება. გამარჯობა, გისმენთ? გამარჯობა. მე მინდა თქვენ სტუმარს დავუსვა ესეთ შეკითხვა. კი ბატონო. კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი რამდენი წლის უნდა იყოს, იმიტომ რომ არსებობს საკულტო ნაგებობა, ხო? სხვადასხვა ცნება არის, საკულტო ნაგებობა არის სხვა. კი ბატონო. მექანიკურად ის და ავტომატურად ვერ გახდება, ხო, კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი, ხო? ხო, სწორია. კი ბატონო. დეფინიცია რო გააკეთოს ეს მინდა. მეორე მაინტერესებს, იგი ადიგენში მე კარგად ვერ გავიგე, გვიან ჩავთე ცოტა და ანუ ეკლესიის ქვებით აგებული არის ის რაღაც ისა მეჩეთი, თუ გამოყენებულია ძველი ეკლესია და გადაკეთებული მეჩეთად. ეგ ხო გააჩნია როგორი იტყვი და რა სიტყვი. აი მაინტერესებს ესია, თუ უბრალოდ აიღეს იქიდან ქვები და მეჩეთი ააშენეს. ძალიან უცნაური წარმოსადგენია ეს. ეს მინდა დააზუსტოს. დიდი მადლობა კიდევ ერთი სპეციალისტ და შემდგომ მოგესალმებით. გამარჯობა. თქვენი ნებართვით ორი ამ უნდა შემოგთავაზოთ. გისმენთ. და მე პასუხი მიგა. კი ბატონო, გისმენთ. საქართველოს სამეფოს შემადგენლობაში ყველა ხალხი თანასწორ უფლებიანობით სარგებლობდა ქართველ. ცოტა ხმამაღლა თუ შეიძლება და ახლოს მიკროფონთან და ყურმილთან. საქართველოს სამეფოს შემადგენლობაში ყველა ხალხი თანასწორ უფლებიანობით სარგებლობდა ქართველებთან ერთად. და არასოდეს განუჩნდათ არავითარი შევიწროება არც რელიგიის, არც ენის, არც გასაგებია სამოქალაქო და პოლიტიკური უფლებების მხრივ. იაკობ გოგებაშვილის სიტყვებია. კი ბატონო. მეორე, აზერბაიჯანში ჩვენ საზოგადო მოღვაწეებს ერთ-ერთი იყო მურმან ჯინორია, მიქონდათ ქართული სახელმძღვანელოები და საზღვარზე ჩამოართვეს. გასაგებია. მიპასუხეთ ახლა. გასაგები, დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ხო, ანუ კითხვის შეკითხვით დავიწყებ, ანუ რა საკის უნდა იყოს, ხო, ისა თუ ის ნაგებობა, რომ მას უნდა კონდეს სიმართლე ითქვას, მე როგორც მაქვს ინფორმაცია, მე არა ვარ ამ სპეციალისტი, მე კანონმდებლობაში ესეც ცალსახად არ არის, თუმცა არ არის ეს გაწერილი თუ რამდენი წლის უნდა იყოს. თუმცა ჩვენ ვინაიდან ჩვენი ექსპერტიზა არის უფლებების დაცვა და ამ მიმართულებით მართლაც როდესაც პროექტის მიზანი
მიიღო იდენტიფიცირება იმ ძეგლების, რომლებსაც სტატუსი არ ჰქონდა, ანუ გარკვეულ კვლევას უნდა ჩაგვეტარებინა, ამიტომ ჩვენ ჩავთვეთ სპეციალისტი კულტურულ მემკვიდრეობის დაცვის მიმართულებით, ვისაც ნამუშევარი აქვს, და სწორედ ამ სპეციალისტმა შეაფასა ფლატისა და ადიგენის მეჩეთების კულტურული ფასეულობა, ღირებულება, როგორც და შემდეგ ეს მისი მონაცემები გაიტანეს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოს საბჭოზე, სადაც უკვე მაღალ კვალიფიციურმა სპეციალისტებმა ეს მონაცემები განიხილეს, შეაფასეს და სწორედ შემდეგ იქნა მიღებული გადაწყვეტილება ამ ორი ისტორიული საკულტო ნაგებობისთვის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის უძრავი ძეგლის თუმცა ერთ-ერთი სტანდარტი ხორცების საუკუნეზე მეტი კი თუმცა ეხა მაგალითად ფლატის მეჩეთი აშენებული 1927 წელს, ანუ ის ჯერ კიდე 100 წლის არ არის, ანუ 90 წლის გახდება მომავალ წელს, ხომ? ანუ ფლატ ესეც არ არის, ანუ იქ არის ისტორიული მნიშვნელობა, ისტორიულ მას ასპექტებს ენიჭება მნიშვნელობა, აქ ამ შემთხვევაში ალბათ საუბარია მაჰმადიანი მესხების მემკვიდრეობაზე. ეს მეჩეთი ვფიქრობ, რომ არის 1927 წელს დასრულებული და მისი აშენება მიმდინარეობდა ალბათ წლებით, იმიტომ რომ სტალინურ რეჟიმს დაემთხვა, როდესაც ეს მეჩეთი დასრულებული სახით ჩამოერთვა და მისი დასრულება და უკვე ის გადაკეთდა, სხვადასხვა ფუნქცია ჰქონდა მერე, საწყობი, კლუბი და ასე შემდეგ. და გისმენთ ხაზე ხარ? გამარჯობათ, მოგესალმებით. გამარჯობათ. ხო, სისტემატურად ვსმენთ თქვენ გადაცემებსა და სამდე კარგად, ესე იგი ვეხმიანები მას უჯერ და გამაინტერესებდა იცით, აი ცახან ქალბატონმა ახსენა ჯინორიას სამბავზე საღამძონდან, მაგრამ მე უფრო შორს წავიყვანდი მაგ თემას და აი როდესაც ვთქვათ მაგალითად ზოგიერთ დღესასწაულთან დაკავშირებით ჩვენს ინგილო მოძმეებს პრობლემები ექნებათ ხშირად და რატომ ხაც აი მაგალითად ჩვენი საქართველოს უფლებადამცველი ახლა ის არის მაგალითად არასამთავრობი, როდესაც შევეგეთ მაგ თემაზე საერთოდ პასუხი ვერ მივიღე, იგნორება გაუკეთეს და მე მგონი ეს თქვენგანაც არ მოხდება და რამაინტერესებდა აი ჩვენს ქვეყანაზე ადამიანთა უფლებებს და ჩვენს ორგანიზაციებს თუ ხელეთება დაიცვა იქაური მოსახლეობის ინდივიდების უფლებები და სხვა ერთობლივი ჩვენი ქართველთა უფლებები და თორე მაგალითად როდესაც ჩამოდიან აზერბაიჯანის სტუმრები ყოველთვის მიიყვანენ ჩვენი მაღალ ჩინოსნები მათ და შეახვედრენ მარნეულის მოსახლეობას, არა ჩვენი ხელისუფლების წარმოადგენ თუ ხდებიან იქა ინდივიდო მოსახლეებს და თუ ისმენენ მათ პრობლემებს. გისმენთ? გისმენთ. აი ეხლა რომ სმენელი ჩაერთო, ჩემი ერთ-ერთი ტკივილი იყო ეგეც და ამ ბატონმა ეს კარგად ჩამოაყალიბა. მაგრამ მე სხვა რამეც მაინტერესებს, ეს კარგია, მე მივესალმები, რომ ის ჩვენი ისტორია და შეკითხვაც კარგად იყო, რომ ასაკიც უნდა უწყობდეს ხელს იმ ძეგლს. თორე და ეხლა ცოტა არ ვიცი, ცოტათი უკავშირდება, ცოტა გადახვევაც არის. ყველა ჩვენი ისტორია ვიცით, რომ ქრისტიანობა აჭარიდან შემოვიდა. მაგრამ პერი მოყრულად მოსული პერზედაც უარესიაო. აი რო არის გაძლიერებული. იმის მაგივრად მე მყავს მეზობლები რაიონში, ჩამოსახლებული ეკომიგრანტები და ისინი ინათლებოდნენ ნელ-ნელა, მაგრამ მაინც. მაგრამ ეს არ მოეწონა ვიღაცას და არის დაფინანსება. ცნობილია 1000-ზე მეტი მოსწავლე ყოფილა აჭარიდან წაყვანილი თურქეთში და ისინი რო ჩამოვლენ, რასაკვირველია მოითხოვ მეჩეთების აშენებას. ამასაც რაღაცა მიხედვა უნდა, იდეოლოგია უნდა იყოს, არამყვირალა, არა რაღაცა და ეს ჩვენი შესანიშნავი ქართული გვარები აჭარაში. ის საიდანაც შემოვიდა ანდრია პირველწოდებული, საიდანაც გავრცელდა ქრისტიანობა და დღეს გვეცლება ხელი და თუნდაც იმ ადიგენში გაძლიერდა ისინი და მას აქვს რაღაც საფუძველი. ეს ძალიან მტკივნეულია ჩვენთვის. ისე მივესალმე ჩვენ, მაგრამ ჩვენი სახსრებით აი ინგილოს სამბავი ძალიან საინტერესოა. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. Ну, კომპლექსური ერთი კითხვა მაქვს თქვენთან, ბატონ ალიკო. მსგავსი პრობლემები დასავლეთში საკმაოდ დიდ დროში იწელება.
საკმაოდ რთულ ბიუროკრატიულ სისტემას გადის და ესე სწრაფად არ ხდება რაღაცების დადგენა და მე რაღაცების გადაცემა ანერთხელში ამ ხაზზე და ჩვენთანაც ასე მოხდა მოხეს შემთხვევაშიც გასაგებია გისმენთ ხდება უბრალოდ მოგესალმებით. საბჭოთა კავშირის დროს, ესე იგი, დაანგრიეს ჩვენი ეკლესიები საქართველოში, გადახურეს ციხებად აქციეს, ასევე გააუკეთეს ქრისტიანულ ეკლესიებსაც და აგრეთვე სხვა სარწმუნოების საყდრებს და ისინი ესე იგი დაანგრიეს მაშინ, მე ასე მგონია, მარტო ქრისტიანულ სხვა დაანგრიეს და კომპენსაცია არ მოითხოვა საქართველოს შევარდნაძის მთავრობამ მაშინ უკადრისა, რომ მიეღო საქართველოს კომპენსაცია რაღაც საბჭოთა კავშირში როცა დაიშალა. ეხლა მოთხოვონ აი ამ ამათმა რუსეთს რომ დაეხმარონ კულტურული ძეგლების აღდგენაში. არ შეიძლება? აღარ შეიძლება. აღარ. აღარ სამწუხაროდ. ეხლა ნუ სახელმწიფომ თვითონ აიღო თავის თავზე ამ შემთხვევაში რომ ის მიხედავს ამ კულტურულ მემკვიდრეობას. ბატონო ალიკო, აი ამ თემაზე საუბრის დროს ხოლმე და როცა ეთნიკურ და რელიგიურ უმცირესობების უფლებების დასვაზეა საუბარი, ხშირად პარალელები ევლება სახელმწიფოებს. ბატონო ალიკო, 60 წუთი ხდება. კი, სწორედ მაგ კიდე მიყავს საუბარი, მეზობელ ქვეყნებში არსებულ მდგომარეობას და იქ ჩვენი ტაძრების ქართველების მდგომარეობას იქ და შესაბამისად ანუ სურვილი იკვეთება რომ ანალოგიური უფლებები მიეცეთ აქაც რაც იქ არის და რამდენად არის ეს ზუსტად ამაზე დაპარალელება ძალიან მარტივია. რამდენად შეიძლება იყოს აღებული იქ არსებული თქვა არასახარებიელო მდგომარეობა სტანდარტად ჩვენ ანუ აზერბაიჯანში არსებული მდგომარეობა ჩვენი ორგანიზაციის უფლებადაცვითი ორგანიზაცია და არის კატასტროფული უფლებადაცვითი მიმართულებით. ირღვევა არამხოლოდ ეთნიკური მცირესობების უფლებები, არამედ ყველანაირი უფლება და ადამიანის უფლება და თავისუფლება რაც კი არსებობს, ყველა მხრივ არის სერიოზული პრობლემები, პოლიტპატიმრები ყავს ქვეყანას და ასე შემდეგ აღარ ჩამოვთვლი. ამიტომ ჩვენ არ უნდა გავეჯიბროთ ქვეყანას, არ უნდა შევეჯიბროთ ქვეყანას, რომელიც არის ცუდი მაგალითი. ჩვენ პირიქით უნდა ვიყოთ მაგალითის მიმცემი მისთვის, რომ თუ აზერბაიჯანული თემი საქართველოში ცხოვრობს ისე რომ მისი უფლებები არ ირღვევა, ჩვენ უნდა გქონდეს ეს მაგალითად, რომ იმ სახელმწიფოს, მეზობელ სახელმწიფოს, რომელთანაც რაღაც ბევრი მიმართულებით მეგობრობთ კიდე ამ სახელმწიფოებრივ დონეზე, უნდა უთხრათ რომ აი ჩვენი ეთნიკურად ქართველებიც, რომლებიც ცხოვრობენ იმ სახელმწიფოს ტერიტორიაზე, ანალოგიურად უნდა იყვნენ იქაც დაცული. ამიტომ ამ პარალელების მოხმობა ყოველთვის არის უადგილო და ხშირად არის რომ ოდესაც ამ პროექტის მიმდინარეობის დროსაც ჩვენ ადგილზე ოდესაც ხვდებოდნენ მართმადებელი მოქალაქეები და იგივე ის ადამიანები რომლებიც ამ ადიგენის მეჩეთის ეკლესიის გადაკეთების მომხრე იყვნენ, ან ფლატის მეჩეთის დაშლის და იმით ეკლესიის აშენების მომხრე იყვნენ, სწორედ ერთ-ერთი არგუმენტი ეს იყო, რომ აი იმ ადამიანების რა უშველებათ მაშინ საინგილოში, რომელთა უფლებები იქ ირღვევა და ჩვენ რატო ვიცავთ, ანუ რატო მეჯიბრები შენ სხვას იმაში, რაც არის ცუდი, უფლება დარღვევებში უნდა გავეჯიბროთ ჩვენ სხვა სახელმწიფო მათი უფლებების დარღვევით გაუმჯობესდება უფლების მდგომარეობა. ანუ ჩვენ დავემსგავსებით მაშინ აზერბაიჯანს, ანუ აქ გაძლიერდება ის ტოტალიტარული ტენდენციები, უფლება მეტი ადამიანის უფლება იქნება აქაც დარღვეული, ანუ ამაზე დისკუსიაც ალბათ არ ღირს რომ ბატონო ჩვენი დრო იწურება ჩვენი გადაცემის და თუ შეიძლება რომ შევაჯამოთ და რეკომენდაციები ძირთადი რა არის, რა ნაბიჯები უნდა გადადგას სახელმწიფო? ანუ მთავარი რეკომენდაცია არის სწორედ საბჭოთა მემკვიდრეობის ამ საბჭოთა რეჟიმით მიერ მიყენებულ ჭრილობების მოშუშება და ერთ-ერთი მთავარი გამოსავალი რესტიტუცია მოხდეს, ანუ საკუთრებაში გადაცემა მოხდეს კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების, არამხოლოდ იმ ძეგლებს, რომელსაც სტატუსი აქვს, არამედ ძეგლებს, რომელსაც ჯერ არ აქვს სტატუსი. და ეს საკმაოდ შრომატევადი და ხანგრძლივი პროცესია, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს აუცილებლად უნდა დაიწყოს. ეს ინიციატივა საზოგადოებიდან იქნება, თუ მთავრობიდან იქნება, ამაზე ჩვენ მაინც მოგვიწევს მუშაობა იმ სახელმწიფო ზოგადად, იმიტომ რომ გარდაუვალია, რომ ეს ღიად დარჩენილი ეს მოუშუშებელი ჭრილობები არსებობდეს. ძალიან კარგია, რომ სარგებლობაში გადაცემა ხდება და 80-ზე მეტი მეჩეთია უკვე სარგებლობაში გადაცემა.
გადაცემულ, თუმცა ჩვენი ორგანიზაცია აცხადებს, რომ ეს ძალიან მოკლე პერიოდში უნდა დასრულდეს სარგებლობაში გადაცემა და უნდა დადგეს ერთხელაც საკითხი, რომ არა სარგებლობაში, არამედ საკუთრებაში უნდა გადაეცეს გულისხმობა ამ საკულტო ნაგებობებს და ან რესტიტუცია არის საუკეთესო გამოსავალი. მათ შორის იმ თვალსაზრისით, რომ მას მეპატრონე ჭირდება ამ ნაგებობებს, აი წეღანაც საუბრობთ საკუთრების თემაზე, ხო? აი იმ მიდგომასაც ჰქონდა ჩვენ საუბარი, როდესაც კათოლიკური ეკლესიების თემა შევეხებთ და ეს კათოლიკური ეკლესიები ხო მართლმადებული ეკლესიებად არის გადაქცეული. ეს რომაკათოლიკური ეკლესია ბათუმის, ახსევე ახალციხის და ქუთაისში არის კათოლიკური ეკლესიები, რომელშიც ახლა არის მართლმადებული წირვა-ლოცვა მიმდინარეობს და ნუ სადავოდ ითვლება ეს ეკლესიები, თუმცა ჩემი აზრით ბათუმის შემთხვევაში მაგალითად სადავო არაფერი არ არის, იმიტომ რომ ცნობილია ინტერიერს, ექსტერიერს და ისტორიას არის ის, რომ ეს ეკლესია კათოლიკური ეკლესია. ანუ ამ შემთხვევაშიც არის საუბარი, რომ ის მართლმადიდებელი ეკლესიის საკუთრებაში რაც არის, იქაც კონკორდატი თითქოს არეგულირებს, მაგრამ ჩემი აზრით საკუთრებაში გადაცემა არ ნიშნავს, რომ ის დავაზიანოთ. სამწუხაროდ ჩვენ დრო მოიწურა, უღრმესი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. დიდი მადლობა. იმედია ჩვენ ამ თემას კიდე შევეხებით, აუცილებლად შევეხებით. ჩვენ კი რადიო მსმენელს ვემშვიდობებით მომავალ პარასკევამდე, კარგად ბრძანდებით. კარგად ბრძანდებით, გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. ჩვენი საქართველოს